შემდეგი დავალებაც ჩვენ გვაქვს დასაწერი და შემდეგ დავალებაში გვაქვს ასეთი პირობა. აი ეს მარია უნდა დავბეჭდოთ ერთმანეთის ქვევით, ანუ ქვედა ხაზზე, ხო? ანუ არა ერთმანეთის გასწვრივ, არამედ ქვევით. კარგი, ესე იგი ამისათვის გვჭირდება ჩვენ რამდენიმე პრინტი, print. ფრჩხილი გავხსენით, ბრჭყალი გავხსენით და პირველში დავწერეთ m. გადავედით ბოლოს, მერე ისევ print, print. ამიტომ ბევრჯერ რომ არ ვწერო ეს პრინტი, ამას მე ახლა დავაკოპირებ, ჩავსვამ ქვევით, კიდე ქვევით, კიდე ქვევით, კიდე ქვევით და ასოებს შევცვლი მხოლოდ. მა, რი, ა. გავუშვით. დაგვიბეჭდა მარია, checks დავაჭირეთ, ჩაგვითვალა, submit continues დავაჭირეთ და დავასრულეთ ეს მეორე იუნიტის პირველი ქვეთავი, მხოლოდ ეს იყო. გადავდივართ მეორე იუნიტის მეორე ქვეთავზე.